პატარა რჩევა ნეგატივისგან დასაცავად. იხმარეთ შავი ტურმალინის ქვები, სამაჯურები, ყელსაბამები, დაალაგეთ ქვები ოთახებში. შემოდით ლავანდის და როზმარინის მცენარე შემოსასვლელი კარების თავთან ან შემოსასვლელ კარებთან. ვიმუშავებთ მარილთან. ოთახის კუთხეებში დაყარეთ. ნებისმიერი მარილი, უმჯობესია სახლის მარილი. მიმართეთ ღმერთს. დაიბრუნეთ თქვენი ენერგია, თქვენივე სიტყვებით. წარმოიდგინეთ ოქროსფერი ნათება, სხივი, ბურთი, რომელიც გიცავთ თქვენს ირგვლივ. წარმოიდგინეთ, რომ ეს არის ბურთი, რომელიც არის დამცავი და რომელიც თქვენს ირგვლივ არის. აანდეთ ზეიჯები, დაფნის ფოთოლი დაწვით. ეს მოგიტანთ სხვათა შორის არა მარტო ეზოთერიკულ დაცვას, არამედ ოთახს გაწმინდავს ბაქტერიებისგან. იხმარეთ ასევე პალო სანტოს ჯოხები, დაწვით ისინი. მას შემოაქვს დადებითი ენერგია ოთახში, სახლში.